ეროვნული არქივის მეშვიდე საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენცია ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მხარდაჭერით გაიმართება. არქივთმცოდნეობა, წყაროთმცოდნეობა, ტენდენციები და გამოწვევები, ასე ეწოდება ღონისძიებას, რომელიც 2022 წელს საქართველოს დიპლომატიურ სივრცეში დაბრუნების 30 წლის იუბილეს მიეძღვნება. დაგეგმილ კონფერენციასთან დაკავშირებით ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს კულტურის ატაშე კრისტოფერ ანდერსონი ეროვნულ არქივს ეწვია. Stumari საცავის გენერალურ დირექტორთან თეონა იაშვილთან ერთად საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის დიპლომატიური ურთიერთობების შესახებ საარქივო დოკუმენტებს გაეცნო. აღსანიშნავია, რომ ეროვნულ არქივში ინახება ამერიკის შეერთებულ შტატებთან დიპლომატიური ურთიერთობების დასამყარებლად გადადგმული პირველი ნაბიჯების, ქართულ-ამერიკული პოლიტიკური ურთიერთობების ჩამოყალიბებისა და განვითარების, საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების პირველი საელჩოს გახსნის, უმაღლესი პირების ოფიციალური ვიზიტებისა და შეხვედრების, შეერთებულ შტატებთან სავაჭრო-ეკონომიკური თანამშრომლობის ამსახველი დოკუმენტაცია. ეროვნული არქივის მეშვიდე საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენციისთვის თეზისების მიღება დაწყებულია. საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით ცალკე სექცია მიეძღვნება საქართველოს დიპლომატიურ სივრცეში დაბრუნების 30 წლის იუბილეს. აღსანიშნავია, რომ კონფერენცია 2022 წლის 8-დან 10 სექტემბრამდე გაიმართება. საქართველოს იუსტიციის სამინისტროს ეროვნული არქივი წელს უკვე მეშვიდე ჩაატარებს საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენციას და ამ კონფერენციის პარტნიორი და მხარდამჭერი წელს გახლავთ საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო. ჩვენ მადლობას უცხადებთ მათ, ვინაიდან ისინი მონაწილეობას მიიღებენ პარალელურად გამართულ გამოფენაში, სადაც წარმოდგენილი იქნება ეროვნულ არქივში დაცული ისტორიული დოკუმენტები საქართველო-ამერიკის ურთიერთობის შესახებ, არამხოლოდ წერილობითი მასალა, არამედ ეს არის ძალიან საინტერესო ფოტომასალაც, კინოქრონიკაც და იმედი გვაქვს, რომ ერთობლივად კონფერენციას და გამოფენას ძალიან საინტერესო ღონისძიება გამოვა. ამ წელს ჩვენ აღნიშნავთ 30 წლის დიპლომატიური ურთიერთობა ამერიკის და საქართველოს შორის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გამოფენა, ეს არის ისტორიული დოკუმენტი და არის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო. არის ერთი დოკუმენტი, როგორც დოკუმენტ კვარომ ასის ლისტინ, იხო ძალიან სტუდი სიტუაცია, იხო უსაფრთხო სიტუაცია და ახლა სამსუხარო ჯერ კიდევ არის რთული სიტუაცია საქართველოში. იმიტომ რომ არის სერიოზული რუსის აგრესი და ეს არის ერთად ამერიკა და საქართველო არიან ჩვენ ვართ ერთად წინამდეგ რუსის აგრესი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი, იმიტომ რომ ეს არის ბასი ჩვენი დიპლომატიური ურთიერთობა.